ისევ თქვენს ტელევიზორებშივართ, ეს არის იმედის დღე. როგორ იყო საბჭოთა ოკუპაციამდე სასოფლო თემები და ვინ იყვნენ ადამიანები, რომლებმაც განსაკუთრებული წვლილი შეიტანეს საზოგადოებრივი ცხოვრების განვითარებაში, კულტურაში და ასე შემდეგ. ჩვენი სტუმრები არიან სათემო განვითარების ცენტრის წარმომადგენელი ანა მარგველაშვილი და ირაკლი ხვადაგიანი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორია. არის მოსაზრება, რომ თემის ჩამოყალიბება და საზოგადოების ჩართვა მსგავს ცხოვრებაში არ არის ქართული კულტურის ნაწილი. რა საჩვენებს თქვენი კვლევა? მოგესალმებით, დიდი მადლობა გამარჯობათ მოწვევისათვის. სწორედ ამ მოსაზრების გამო დავიწყეთ ორი წლის წინ ამ კვლევის ჩატარება, იმიტომ რომ მრავალი წელია ქართულ სოფლებში სხვადასხვა ფორმით გვიწევს მუშაობა და იქ არაერთხელ ყოფილა ეს დამოკიდებულება, რომ ეს ყველაფერი არის თითქოს ეხა გარედან შემოტანილი, თავს მოხვეული, ანუ რა, სოლიდარობა, რომ სოფელი გაერთიანდეს და საკუთარ პრობლემებს თვითონ მიხედოს, თვით ინიციატივა, თვით მოქმედება, ზოგადად ინიციატივა და ასე შემდეგ. ეს თვითმართველობის ჩანასახია, რასაც აი დღეს კლასიკური გაგებით რაც ვიზახით, თვით ადგილობრივი თვითმართველობას. ეს იყო სასოფლო თემი და ერთგვარი ჩანასახი თვითმართველობის. თემის აქ ჩართულობა და მონაწილეობა თვითმართველობის შემადგენელი ნაწილია, ისევე აქტუალურად დღესაც და უნდა იყოს და დღესაც პრობლემები აქვს. ხო. და ადრე, ანუ გასაბჭოებო პერიოდში თვითმართველობა სოახალი იყო, ამაზე ალბათ ირაკლი უკეთესად ილაპარაკებს. კი. არ ქონდა საქართველოს თვითმართველობა. და სწორედ ეს ალტერნატიული ჯგუფები, ანუ ქონდა ძალიან შეზღუდულად რაღაცა პერიოდებში. ეს ალტერნატიული ჯგუფები, ადამიანები, განმანათლებლები, რომლებსაც უნდოდათ ამ ქვეყანაში სასიკეთო ცვლილებები, ამ ფორმით ცდილობდნენ გაერთიანებას და ადგილზე საკუთარი პრობლემების მოგვარებას. და სწორედ კვლევამ, რომლის შედეგადაც აი ორი ტომი გამოცემა გამოვიდა და ფილმიც გადავიღეთ, აღწერილია 20 მაგალითი. თვით ინიციატივის 20 მაგალითი აჩვენა, რომ ეს ძალიან ჩვენი კულტურა იყო. კი, ეს ჩვენი ისტორიის ნაწილია, არაფერი არ არის გარედან მოტანილი და თავს მოხვეული, ასე ვთქვა. თუმცა სინამდვილეში ბევრად უფრო მეტია დარწმუნებული ვარ და ის სხვა ინიციატივებიც იქნება გამორკვეული. მე ირაკის მინდა დავუშვა შემდეგ შეკითხვა, საბჭოთა ოკუპაციამდე ბევრი იყო ასეთი მაგალითი, ხო? ეს არის ერთეული. საკმაოდ ბევრი ეს მართლა მცირე ნაწილი არის, რაც ამ კონკრეტული კვლევის დროს შევძენილით, რომ უფრო ხელშესახებად გვეჩვენებინა. ეს არის დიდი პროცესი, რაც წყება მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან. ამ დროს თვითმართველობა არ არის რუსეთ აბა, რა სახით იყო მაშინ ჩამოყალიბებული ჯგუფი, რომელიც აკეთებდა ამას? ხო, ეს იყო უბრალოდ, ასე ვთქვათ, ალტერნატიული ინიციატივა. აბსოლუტურად თვითმოქმედი საზოგადოებრივი, კულტურული, ვთქვათ, სამეურნეო, სამანათლებლო. ანუ ამ დროს არ არის თვითმართველობები ოფიციალური, არის მხოლოდ შეზღუდული საქალაქო თვითმართველობები სოფლებში, სადაც უმრავლესობა ცხოვრობს მოსახლეობის, მაშინ არანაირი უფლება არ აქვს ადგილობრივ გლეხს რაიმე მონაწილეობა მიიღოს პოლიტიკაში, ცხოვრებაში, სოციალურში. ამ დროს არ აწყდებოდნენ იმ დროს. კი, ან აქ არის ეკონომიკური, ძალიან ძიმე ეკონომიკური მდგომარეობაში გლეხი, ანუ რომელსაც საკუთრებაც კი არა აქვს და უამრავ გადასახადს იხდის და მას ძალიან ცოტა, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი აქვს, რომ გაიუმჯობესოს ცხოვრება. ზუსტად ეს არის, რომ ყველა ადამიანი მაშინ ის ფიქრობდა, რომ რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს, ეს რეალობა ხდებოდა, რომ იმპერია ამას არ გააკეთებს, ამიტომ საკუთარი ძალით უნდა მოხდეს გაერთიანება. თუმცა თქვენი კვლევაში ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც მუშაობდა თემის განვითარებისთვის, მან პირველი რაც გააკეთა, ის იყო, რომ ნდობაში შევიდა თავის თანაცხოვრებთან და სწორედ ეს იყო ბიძგი, რომ შემდეგ მას გაეკეთებინა თავისი საქმე. დიახ, ესე ეცხება, ჩნდება ადამიანი, რომელიც უბიძგებს საზოგადოებას ცვლილებისკენ და აჩვენებს მაგალითს და შემდეგ ხდება უკვე ბუნებრივად განვითარება. მოდი, მაყურებელს ვუთხრა ვინ იყო ეს ადამიანი, მე საუბარი მაქვს ფოტზე, რომელიც პირველი პროფესიული სასწავლებელი გაჩნდა ფოტში ქალთა. მოდი ვისაუბროთ თუ შეიძლება ამ ადამიანზე, რომელმაც შეძლოა. დიახ, ქალი, რომელმაც ფოტში დაარსა პირველი ქალთა, დიახ, ხელგარჯილობის სასწავლებელი. ამ სასწავლებლით მას უნდა და პირველ რიგში ქალთა თემის გააქტიურება, მათთვის რაღაცა პროფესიული უნარების მიცემა და საკმაოდ წარმატებული მაგალითი აღმოჩნდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი წინააღმდეგობები ხდებოდა ნოტიოლოლუას მაშინდელი ხელისუფლებისგან, ძალიან აბსოლუტურად მეფის რუსეთისგან ჯერ იყო მოთხოვეს დიპლომი, მას არ ქონდა დიპლომი, მოუწია წამოვიდა და ისწავლა სერტიფიცირებული კურსის გავლა, ასე ვთქვა, თვითონ პროფესიის მიღება, მაგრამ იმდენად პოპულარული გახდა ეს სკოლა, რომ იქ არა მარტო ვთქვა დასავლეთ საქართველოსდან ასე იყვნენ სტუდენტები, მოსწავლეები, არამედ ქართლიდან, კახეთიდან და
რაღაცა ბოლო სტატისტიკა ირაკლი თურქთები გამახსენეს 300-მდე ადამიანს შეასწავლეს იქ ხელობა და ერთხელ წალდიდობა მომხდარა ფოთში და იმდენად უყვარდათ ფოთლებს და ამაყობდნენ ამ წამოწყებით და მხარს უჭერდა ამ წამოწყებას ნიკო ნიკოლაძეს იონა მეუნარგიას თვითონ ნოტიო ლოლუა იყო ცნობილი მომღერლის ლოტბარის ძუკუ ლოლუას და აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გარემო მთელი ქალაქი შემდეგ აგროვებდა ფულს ანუ ეხა რო ფანდრაიზინგს ვეძახთით აკეთებდნენ საქველმოქმედო საღამოებს გამოფენებს და შემოსული თანხით აღადგინეს ეს სკოლა ეს არის ბევრად დიდი და ბევრად უფრო კარგი სკოლა აღადგინეს სწორედ ამ დახმარებების შემდეგ სამწუხაროდ ვიდრე გადავალთ შემდეგ ისტორიებზე საინტერესოა როგორ მოახერხეთ ამ მასალის მოძიება და რა პერიოდია საუბარი რა დრო დაგჭირდათ ამ მასალის მოსაძებნად? ეს არის ძირითადად 1880-იან წლებში მოყოლებული 1917 წლამდე უმთავრესად არის რუსეთის იმპერიის პერიოდი, როცა აქტუალური არის რომ გარემო არ გიწყობს ხელს და შენ თუნდა შეცვალო რამე. 17-21 წლამდე პირველი რესპუბლიკის პერიოდში თავისთავად არანაირი ხელი შეშალა იყო პირიქით, ამ დროს არის დიდი აფეთქება მსგავსი ინიციატივების. წყაროები არის სხვადასხვა სახის, არქივებიდან, საბიბლიოთეკო ფონდებიდან, მაშინდელი პრესა და სპეციალური გამოცემები ძალიან დიდ ყურადღებას უთმობდნენ ამ ტიპის მოვლენებს, ასევე ვთქვათ პირადი კერძო არქივები, რა თვალსაზრისით საოჯახო კოლექციები, ანუ თითოეული ამ მაგალითი შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ რომ გვეპო ამ ადამიანების ან იმავე სოფელში ჩასულიყავით, სადაც ეს მოვლენები ხდებოდა და მოქმედი პერსონაჟები ვინც იყვნენ, მათი შთამომავლების ეპირი ისტორიები ჩაგვეწერა, საოჯახო დოკუმენტაცია მოგვეძიებინა, გაგვეციფრულებინა და ანუ ეს იყო მთელი ეს ვთქვათ რავალფეროვანი წყაროების კრედიტი. მე როგორც გურული მაინტერესებს გურიის ბიბლიოთეკის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ამბავია. გურიის ბიბლიოთეკა არის კლასიკური მაგალითი, საიდან იწყება მსგავსი ცვლილებები, ანუ პირველი ხაზი ბრძოლის გადის განათლებაზე, ანუ თუ კი განათლება მოიკოჭლებს, ყველა სხვა ინიციატივის განხორციელება რთული ხდება და გურია იყო, რომელმაც მისცა ამისი მაგალითი ყველა სხვა მხარეს, ანუ გაჩნდა ინიციატივა პირველი სახალხო ბიბლიოთეკის, ანუ ბიბლიოთეკები მაინც არსებობდა, ან ეს სხვა სახელმწიფო, ან რაღაცა ასე ვთქვათ ოფიციალური, ეს იყო სახალხო განათლება ისთვის და არის ეს სახალხო მასწავლებლებმა ისიდორ რამიშვილმა, არსენ ციფრიძემ და ლავრენტი წულაძემ მთელი საზოგადოება დაუძამ ხარში. აკეთი შეარჩიეს, იმიტომ რომ ყოფილიყო ცენტრალური ადგილი გური, სადაც ყველას ექნებოდა ასე ვთქვათ მისასვლელი გზა. თუმცა ბიბლიოთეკის ნოუ-ჰაუ ახალი ტერმინით რო ვთქვათ, იყო ის რომ ის კი არ ელოდებოდა რომ კითხველი მოვა ჩვენთან, პირიქით იზმიდიოდა კითხველთან, ასე ვთქვათ ხურჯინებით და ჯორებით ან ცხენებით დატვირთული მოხალისეები ახალ გაზდები ვინც ბიბლიოთეკას ეხმარებოდნენ, დადიოდნენ სოფლებში, არიგებდნენ გაზეთებს, წიგნებს, თუ კი ერთი წერა-კითხვის ცოდნა იყო სოფელში, ის მერე სხვებს უკითხავდა, რამაც უკვე ასე ვთქვათ შეუქცევადი პროცესი გამოიწვია, რომ ყველა დაინტერესდა წერა-კითხვით, ყველას უნდოდა რომ უფრო ახლოს ყოფილიყო ბიბლიოთეკა, იყო დიდი ჩხუბი რომ რატო აკეთში, რატო სხვაგან არა, ინიციატორებს ჰქონდათ პასუხი რომ კი ბატონო, თუ გინდათ მოაწყეთ. არის პრობლემა. ციგნის საკითხვისთვის ჩხუბობდნენ და ვინც არ კითხულობდა იმას, მოფიქრე სახელი აბდალი. აბდალი. ასე შემდეგ უკვე ყველა მხარეში გაჩნდა ბიბლიოთეკა, თავისთავად მე ყველა მიბაძა ამ მაგალითს და ამას დაეფუძნა მე უკვე დიდი კულტურული ცვლილებები ჩვენ საზოგადოებაში, რითაც ყველა ამაყობდა რომ 1921 წლისთვის როცა საბჭოთა ოკუპაცია ხდება, ბოლშევიკებიც კი იძულებული არიან ფრთხილად იყონ რომ ამბობენ რომ საქართველო სხვა არის, ათ განათლება არის, გლეხებმაც კი წერა კითხვა იციან, ამიტომ ცოტა საშიშივი ხა აღმოსავლეთში უნდა გადმოვინაცლოთ, კონსტანტინე ამირაჯიბი უნდა ვახსენოთ, რომელიც მართლა განსაკუთრებული მოღვაწე დიდუბის პანთეონშიც კი ყოფილა დაკრძალული. კი, კონსტანტინე ამირაჯიბის მაგალითი ხო მართლა ერთ-ერთი ძალიან გამორჩეულია რა მხრივ. თუ კი ჩვენ სხვადასხვა მაგალითებში გვაქვს ზოგან ბიბლიოთეკა გაკეთდა, სამეურნეო სკოლა გაკეთდა, ასე შემდეგ. ანუ რაღაცა კონკრეტულ ქმედებაზე, კონკრეტულ ცვლილებაზე ორიენტირებული საქმიანობა. მენტალურად შეცვლა. კონსტანტინე ამირაჯიბის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სოფლის განვითარების კომპლექსური ხედვა, მე ვფიქრობ დღესაც ძალიან გამოადგებოდა თვინც ამ საკითხებზე მუშაობს, რომ ენახათ როგორი უნდა იყოს მიდგომა, სადაც ეკონომიკური, სამეურნეო, სასოფლო სამეურნეო, საგანმანათლებლო და კულტურული პროცესები თანადროულად ვითარდება, ერთმანეთს
ავსებს და აძლიერებს, იმიტომ რომ ეს ადამიანი მიხვდა რომ სხვანაირად არაფერი არ გამოვა, მას თუ უნდა და ვთქვა რომ თავის ქართლში იყო შეამჩნია რომ გლეხებს არ ქონდა თანამედროვე ტექნოლოგიები არ იცოდნენ, სამეურნეო სასოფლო სამეურნეო ქვეყანაში სამეურნეო ცოდნის დეფიციტი იყო, თქვა ხსნის ამ მიმართულებით სკოლა საკეთებს საცდელ ნაკვეთებს გამოფენებს სილობს თავს, მაგრამ მე ხვდება რომ რაღაცა მდგრადობისთვის საკუთარი წისქვილი ჭირდება, საკუთარი კოოპერატივი ჭირდება, საიდანაც წევრები იაპ კრედიტს იღებენ და ასე შემდეგ. იმდენი რაღაცა იქმნება თანადროულად, რომ ესეთ ფრაზას წავაწყდით, გაზეთში 1915 წლისთვისო ავლევი იყო ევროპული ტიპის სოფელიო, ევროპული ტიპის განვითარებული სოფელი, სადაც როგორც გითხარით, არა ეს სხვადასხვა მიმართულება საზოგადოებრივი ცხოვრების და განვითარებისთვის საჭირო მიმართულებები თანადროულად ვითარდებოდა და ერთმანეთს ავსებდა. შესაძლოა დაეხმარა თავის გამოცდილება საზღვარგარეთ, იმიტომ რომ სწავლა მიიღო არა საქართველოში, არამედ ევროპაში. საერთოდ ეს უნდა ვთქვა, ეს საოცარი ალბათ იმ პერიოდში განსაკუთრებით თვალსაჩემი, ეს არ არის მხოლოდ კოსტა ამირეჯიბი, რომელმაც არაჩვეულებრივ განათლებას, იმიტომ რომ ესეთი ოჯახიდან არ იღებს საზღვარგარეთ, მე ბრუნდებიან საკუთარ ქვეყანაში, კი არა სოფელში და იქაურობას ცდილობენ, რომ ეს თავერდი ცოდნა მოახმარონ და ეს მარტო კოსტა ამირეჯიბის მაგალითი არ არის. მნიშვნელოვანი რაც ფილმში ვნახე, ესე იგი არენდობოდნენ ამ თანამედროვეს, ცოტა ერთ წელი თუყურებდნენ და 3 წელი დაჭირდა, როგორც ძალიან კარგი. 3 წელი დაჭირდა ადგილზე ცხოვრება. ეს არ არის უმნიშვნელო დეტალი, იმიტომ რომ თუკი მე მაგალითად მინდა აი რაღაც სხვა გარემოში დაბადებულსო შევცვალო რაღაც ცხოვრება რომელიმე სოფელში, მე აქედან კი არ უნდა ვაკეთო. უნდა წავიდე და იქ ვაკეთე იმათი ცხოვრება, ანუ იმ ჯგუფის ცხოვრებით უნდა იცხოვრო, ვისაც შენი აზრით ცდილობ დაეხმარო. ეს და მეორე რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ადამიანები მსგავს წამოწებებში საკუთარ ქონებას დებდნენ და ამას სოფელი ყოველთვის ხედავდა. ანუ იქით კი არ ართმევდნენ რამეს, პირიქით თავის მიწას დებდნენ, ანუ უარს ამბობდნენ საკუთარ კეთილდღეობაზე სოფლის ასიკეთოს. ზუსტად ჩანს ახლა კარგად, რაც დღეს გჭირს საბჭოთა ოკუპაციის კვალი, რომელსაც დღემდე ვიმკით. ადამიანები დღესაც იღებენ უცხოეთში განათლებას, მაგრამ ვართ იქ სადაც ვართ. ჯერჯერობით ვერ მაგრამ ჩვენ კიდე სხვა პრობლემა გვაქვს, ჩვენ ჯერ კიდევ ცენტრისკენ მივიწევთ, ყველა მოდის თბილისში, მაშინ როდესაც გვაქვს უნიკალური ქვეყანა და ჩვენ შეგვიძლია ჩვენი რესურსი მოვახმაროთ იმ ხალხს და იმ ადგილს, საიდანაც ვართ. ნუ სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ თვითმართველობის რეფორმა უფრო წარმატებულად რო განხორციელებული ყო ამ ქვეყანაში და დეცენტრალიზაციას მეტი ყურადღება ეთმობოდეს. ეს დავაკავოთ იმ ადამიანს, ინიციატივები ადამიანებს, რომლებიც დღესაც თავის სოფელში თუ თავის ქალაქში აკეთებენ ძალიან ბევრ ამას თავის თემის განვითარებისთვის. სწორედ თქვენ ფილმში არის ბევრი ახალგაზრდა, რომელიც დღეს ცდილობს უამრავი წამოდეს აქ და დარჩეს იქ და განავითაროს ადგილზე ყველაფერი. მადლობა თქვენსათვის, ვერ ჩამოგვდით მე გამორჩება, გამორჩება. და კიდევ ერთი გუგულას კომუნა ერთად სინქრონში თქვით. ხო. ეს ძალიან უნიკალური მაგალითია, იმიტომ რომ არ არის მარტო სამეურნეო კულტურული თვითმართველობა, ზოგადად დიდი პოლიტიკური პროექტიც იყო, ანუ პირველი სასოფლო სუპერდემოკრატიული თვითმართველობის მოდელი, სადა დაენერგა ივანე კოლელიშვილმა გააკეთა ეს 1906 წელს კახეთში, ეს იყო ტოლსტოის მიმდევარი, მისი ფილოსოფიის და ერთ-ერთ პირველი კომუნა ამ ტიპის მან დაარსა, აქაც ანალოგი ლოგიურად ეს თავისთავად ესე გაიღვიძა და თქვა რომ მოდი კომუნა დავაარსოთ, ეს ესე არ ყოფილა, მთელი ათწლეულების განმავლობაში მანამდე მუშაობდა, იმავე სოფელში ცხოვრობდა თავის ყოფილ სამფლობელოს, რომელიც უკვე გადაულოცა გლეხებს და შემდეგ შესთავაზა მათ გაერთიანება მთელი ქონების სოფლის, ვინც თანახმა იქნებოდა რომ ამ გზით წასულიყო და ერთობლივი შრომით, ანუ პროდუქტიულობის გაუმჯობესება, ამას მოყვა მერე თქვა საგანმანათლებლო ნაწილი და ეს უკვე ისეთი მაგალითი გახდა, რომ ყველა მიმდებარე სოფლებმა დაინახა რაღაც სარგებელი, ესე ვთქვათ, ამისაგან და ცდილობდნენ რომ მიებაზათ მისთვის, თუმცა უკვე მეფის, ესე ვთქვათ, ხელისუფლება მიხვდა რამდენად საშიშ პრეცედენტი იყო ეს, ჩაერია კოლელიშვილი დააპატიმრეს, შემდეგ საზღვარგარეთ გააძევეს და ანუ ესე ძალადობით ჩაახშეს პირველი კომუნის პრეცედენტი. ეს ციგნები, რასაც თქვენ ახლა იმუშავეთ და რაც შექმნით, კანონმდებლებს რომ აჩვენოთ? ნახეს წაკითხულია. დღეს აქ წაკითხული, დიახ, რა თქმა უნდა, უკაცრავად სამუშაო ვერსიები ეცოდა და კანონზე როცა მუშაობდნენ, კანონიკებოდა რომ მაშინ ყოფილიყო აი იგივე კოსტა აბირეჯიბის ამბავი, წაეკითხათ იგივე გულგულას კომუნის ამბავი, წაეკითხათ.
დაინტერესება არის. შეიძლება ეს არის ალტერნატიული, ესე ვთქვათ, პროცესის ჩვენება 1917 წლამდე, შემდეგ პროექტი, რაც რეალურად ერთობლივად დააკეთა ჩვენმა ორგანიზაციებმა, ეს იყო თვითმართველობის რეფორმის კვლევა პირველი რესპუბლიკის დროს 1921 წლებში და რაც გაკეთდა ამ კვლევის შედეგად, ანუ ანალიზი პუბლიკაციის სახით დაიბეჭდა ერობა ქვია ამ წიგნს, ესეც არის საკმაოდ გამოსადეგი მაგალითი, იმიტომ რომ ჩანს რომ ის მოდელი, რაც დაინერგა 1918 წელს დამოუკიდებელ რესპუბლიკაში, იყო ძალიან ნოვატორული, თამამი, გაბედული, სრულფასოვანი დეცენტრალიზაცია და გადაბარება, დელეგირება მმართველობის ქვედადგენებზე, რაზეც დღეს სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ვაცნობ. და რატო გახდა მას შესაძლებელი და დღეს რატო არ შეგვიძლია ის? ერთხელ დავარიგოთ ეს წიგნი. მაქსიმალურად ვარიგებთ, უნდა ვთქვა, რომ ეს პუბლიკაცია გამოიცა ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით და მათი მხარდაჭერით რეპრინტსაც ვახერხებთ სულ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გავავრცელოთ და არაერთი სკოლა და უნივერსიტეტი იყენებს ნელ-ნელა. ეს იგი, ხა აღმოვაჩინე, რომ გურიასთან ერთად სამტრედიაში ყოფილა საჩაროებლია. აი, ვერ მოისვენა ადამიანმა, ვერ მოისვენა. არა, გადაშალე თუ არა პირველივე ეს. არ შემარგო და მაინც იმერეთს იმას გამოძებნა იმერეთი. მისი დამაარსებელი იყო პეტრე გელეიშვილი, რომელიც პირველი რესპუბლიკის დამფუძნებელ კრების დეპუტატი გახდა და მანაც ის იყო ღარიბი გლეხიშვილი და როგორც კი მან მიიღო მემკვიდრეობით, ასე ვთქვათ, ქონება მამისგან, ისედაც შეზღუდული, გაყიდა ეს და ამ ფულით დააარსა პირველი ბიბლიოთეკა. ანუ აბსოლუტურად ყველაფერი, ასე ვთქვათ, ჩადო ამ რესურსის განვითარებაში და შემდეგიც გამოიღო შემდეგ ამ საქციაში. თუმცა კუთხურ სეპარატიზმის კონდა გადამშალე რომ ეს არ იყოს ვისაბაძი მაგალითი პირველი კარგი უნდა ავიღოთ და ჩვენს გავაკეთოთ. პოზიტიური კონფერენცია ყოველთვის იყო და ყოველთვის უნდა იყოს. ერთმანეთს შევეჯიბროთ ბიბლიოთეკების გახსნაში და წიგნების კითხვაში არ ძობია ვიდრე სხვა რაღაცეებს. არც მე მგონია რომ დღესაც უნდა ვაგრძელებდეთ ანალოგიურ საქმეს, რომ განვავითაროთ ჩვენი საკუთარი თემი. პატარა ქვეყანა ვართ და ვფიქრობ რომ ჩვენ თუ არ მოვულით სხვა ვერამი მოგვიდის ჩვენ. შეიძლება ვთქვათ რომ გრძელდება ეს ფილმიც ამას აჩვენებს, მაგრამ აი არის ერთი ელემენტი რაც მაშინ იყო და დღეს მოისუსტებს, ეს არის ხარდაჭერა მედიის მხრიდან. შეიძლება რომ თქვენი ფილმი დავდო ჩვენს Facebook გვერდზე რომ მაყურებლებმა ნახონ. თუ რა ხარში გავასაჯაროებთ, რამდენიმე ესეთი ჩვენებაა რომის აუცილებელი არ გვაქვს გავასაჯაროებთ. და მაშინ გვითხარით და ჩვენ აუცილებლად დღეს არის თუ შეიძლება რომ დავაანონსო, არ ვიცი, აბსოლუტურად თავისუფალია დასწრება საღამოს 7:30-ზე ჩხაიძის 5 შანხაის ტერიტორიაზე კონსულტაციის და ტრენინგის ცენტრში, ვისაც აინტერესებს. მითხარით რომ კვლევას განაგრძობთ და მითხარით რომ ახალი სახელმძღვანელობის გამო. აუცილებლად განაგრძობთ კვლევას ამ სახით თუ არა ცოტა სახეცვლილად, მაგრამ ეს თემა ჩვენი ორი ორგანიზაციის ასე ვთქვათ ინტერესში რჩება. ახლა ვიწყებთ მაგალითად საქალაქო თვითმართველობების ისტორიის კვლევას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი იყო თვითმართველი ქალაქები ასე ვთქვათ. ძალიან გთხოვთ, იქნებ მართლა მოახერხოთ და კანონმდებლები დააინტერესოთ ამ ყველაფრით.